მოგესალმებით ძვირფასო სტუმრებოდა, მოგესალმებით ძვირფასო ტელემაყურებლებო. რუსთავი ორი წარმოგიდგენს ყველაზე სახალხო და სახალისო შოუს გააცინა და მოიგო. ვისაც სურვილი გაქვთ რომ მონაწილეები იყოთ ამ გადაცემაში სამი გზა არსებობს. მას შესაძლოა პირველი თქვენ უნდა შემოხვიდეთ ჩვენს Facebook-ის გვერდზე, მეორე უნდა მოხვიდეთ ჩვენს მისაბარზე სანდრო ეულის ხუთია და მესამე დარეკო ტელეფონის რომელზე რომელიც ახლა გაჩნდა ქვემოთ ჩვენს ტელეეკრანზე. მოდი დავიწყოთ დღევანდელი გადაცემა და მოვიხმოთ პატივცემული კომისია. ნიკოლო ზარაბიძე და ვანო ჯავახიშვილი, ხო? გიზდები კომისია, აი იუმორის კომისია. კომიტეტი, დეკანატი. დეკანატი და კომიტეტი. რაიკომისიის ავარტ. პარტმდივნები ხო იყვნეთ, რაიკომის დივნები. როგორ ახართ? კარგად, მე ვიხარე ისევ რომ აქ ვარ. მე მეგონა რომ აღარ დამიზახებდით იმ რაღაცა ეთქობა, რა ვიცი რა. მივედი გუშინ ჩამოყრილი ყურები რა ხდება? ტირის? ატირის? ტირის. გაპაღობი ცნებლები არ მიძახის არავის ჯურში. იზა რასიც თვითონ როდის დამიძახა ბოლოს? უთხარი. ბოლოს როდის ყავდი? გულიაშვილი თუ არ არის გვერდზე ისე არ მეძახის, ხო ხდები და არ გამოვა და. ეს მაგს ახლა შენთან მოვალ მე და ხო ეგ არის და მე მექნება ჩამოყრილი ყურები. დაიკავე თქვენი დავეცები გმირულად. 50 ბატონი. მე ყავს კარგად. გამარჯობა, როგორ ახლა ტრანსფერი პოდკასტი? რამდენი ხანი არ მინახი და დიდი ხანი არ გინახ. ტრადიცია არ დავარღვიო, ჩემო ნიკოლოს და სეიფში შევიხედოთ სისილოვნის რახება. სეიფში იფიფიფიფ უბუბუბუბ აფაფაფ. აფაფაფ იფიფიფიფ უბუბუბ. შვენიერი და კოხტა. აი ბულგარია. კარგად მოწყობილ ხართ. აშენებულხართ. აშენებულხართ. დავიწყოთ თქვენის ნებართვით, დავიწყოთ. პირველი მონაწილე, რომელიც ატმარტინას ოთახში ემზადება, ეს არის ვახო თოფური. აპლოდისმენტები. ეს ვარ მოსული ბიატლონებით და ხარტულებით. ჩემი აზრით საკმაოდ ძნელია ვანო ჯავახიშვილის გაცნობა, მაგრამ შევეცდები რომ გავაცინოთ და მოვხიბოთ ჩემი იუმორით და ხმურობებით. ნიკა არაბიძე არ იცის ყველა ანეკდოტი, იმიტომ რომ არსებობს ეს რაღაცები, რომელსაც ჩვენს ხვნით და არის მარტო ჩვენთვის ცნობილი ეგეთ რაღაცები. გიორგი ბარტოსანიძე გვაძლევს მეტ სტიმულს იმის რომ უფრო გამომიგდეთ თამამად და თავდაჯერებულად და შევძლოთ ფიგურის გაცინება. შევეცდები მოიგო მაქსიმალური თანხა, მაგრამ თუ შევატყვე რომ ჩემი იუმორი უკვე ვერ არის იმ ზომაზე რომ გავაცინოთ ასლაზე, დავჯერდები იმ თანხას, რაც მოვიგე. დიდი მადლობა და აუცილებლად გესწრებით კიდევ. სალამი ვახო, სალამი. გამარჯობა ვახო, როგორ ახართ? როგორ ძანდებით? მადლობთ, რა ვიცი, აი ეწვალებით რა უსმენთ ხალხს და ასე რა. რაღაცა ვიცინით და თოფურია. თოფურიაც გახსოვს მათემატიკაში. თოფური ასე დამთავრებული მაქვს ბოლომდე. ორივე მეც ვიცოდი, ეს თითქმის ვიცოდი ზეპირად ყველა მაგალითი. თოფურია. თოფურია ხარ შენ თუ? კი. ვა, კარგი. თბილისი. არ სწავლობთ. არ მუშაობ. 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 რა მაინც აი უსაქმური ვარ მაინც. ესე იგი საძულველი საქმიანობა წერის გაპარსო ქონია, არ უყურს ესე იგი წერის გაპარსო. არაფერი ეტყობა, გასისინებულია ლოყები რა. შენი როდ გალამაზებული გაპრიალე. ესე იგი თან შენ ბედად შემოვიდა ეს მოსავლის საშუალებები, ხო, ხო არის რაღაცა. წერი უნდა მოუშვათ. ივარცხნიან ნიჭრიან იღებავენ. აი და დავწყოთ რა, მაგარი. გამოგვიმზადეთ. პატივცემული. აი ნახატებიც, ხარტულებიც. თქვენ თვითონ შექმენით ეს ხარტულები? დამეხმარდი. იყიდეთ, ესე იგი. იყიდეთ. არა. უკვე ფასიანი ხდება უკვე. როგორ არის? უკვე ისე აღარ. წელში აკმედის უკვე რამდენ წელში 50-ში არ რა ძმა 40-ში მიწერენ ეგერ და თუ გინდა 25-ში ჩაქსო. მაფია უფრო ფესები გაიგდა ესე იგი, ხო მაფია. კარგი, მსგავსი. რა იქნება მაფიზე? რავი, წარმატები უსურვოთ. ვახოს და შეგვიძლია დავიწყოთ. შეგვიძლია დავიწყოთ, ძალიან კარგი. დავიწყოთ ვახო, დავიწყოთ. ვახო, შესავალი გვინდა? ანუ ერთ სიტყვი რომ ნახატებს წარმოგიდგენთ პირველი. ე ბატონო, 3 2 1. წავიდეთ. პირველი ნახატი არის ბუბა პიკაბიძე. პიკაბიძე. მეორე არის ხვიჩა მაღლაყელიძე. შემდეგი არის ზალიკო ცერგერი. გამეცი. ბანოს ჩაიგი მას როგორი პატიოსანი კაცი გამეცინა. მე რაზე გამეცინე? თვითონ ნახატებს ან როგორი ნახატულია რა. მე ვერ მომდა ვერ აიბას. მოატრიალე ერთი გამი. ალიკო ცერგეი რა ხარ? როგორი ნახატულია? აიმე რა. შენ დახატ ეხლა. რა კუბიზმია ეს ალბათ ხო? გვალიზმი რა. გვალიზმი. არა, ანით ვერ მივა თო სახით გააავს რა. მაგას გეურები, მაგას გამეცინა რომ სახე იყო პირდაპირ.
Машинас Адами, 50 лари гвакс, გავაგზავნოთ. გავაგზავნოთ. 3 2 1. Нинака Гелашვილი. ეს კიდევ გელას გავდა. Маркус Метровели. Ираკლი Кобахидзе. Мераб Сегашვილი. Та поло ари Темур Цинклаури. Ай, გადავიდეთ ადამიანები რომ არ იტყუებოდნენ. Кэти მოვსამდა 2 წუთში მოგწერ. Арველოდი. Ай, сада. Гваджаха, пиндапин. იცი რა, მე არ ვიტყუები ხოლმე, ესე იგი გამო. მოულოდნელად გვაჯახა, პირდაპირ ესე იგი. ეგეთი პირდაპირი არის სადაც, ესე იგი. კარგია, ასე არი გავს. ვაგზელებს. სასწაულთან. 3 2 1. შენ კოღო ეძახე და მაკედონელიც ეგრე მოკვდა. ექიმი მეძახე და ყველაფერი ღმერთისნება. რა სანტა შულო ლილოში ვიყიდე. რას ქვია შულო კარგად იქნებ მანქანამ დაგარტყა ძაღმა ხო არ გიკმინა. არა შულო რა წერო მოგიყვანა დაიცა განახებ. ციალა! არა დაიცა განახებ. ცუდია. ციალა. მაგრამ ერთხელ ვანახოთ და იცოდეთ. ის და უძახე. კარგია. 200 ლარი გაქვს. 200 ლარი გაქვს. გავაგზავნოთ? კი, კი. რაღაცებს უგატყუებ, რაღაცებს უგატყუებ. ეხა ხარტულებზე გადავა. 3 2 1. ჩემ მეზობელ ნიკას იმნაირ მაგარ გოგოსთან ქონდა სექსი ანჯელინა ჯოლი რო ურეკავს უთიშავს. ქუთაისურ მოკლემეტრაჟიან პორნოფილმში მხოლოდ გინება შემოიფარგლა. მერაბ კაშიას კონცერტზე 3000 კაცი მოვიდა. ვარ მოგატყუოთ 10 კაცი იყო. მოიტაცეს 80 წლის ბებია. ბებიას ყვირილი უნდოდა, მაგრამ პროტეზი ჭიქაში დარჩა. სურამელ გოგოს გარდა სასახში სქიშმში გამოუვიდა. ქუთაისელი კენგურუ ბავშვ კისერზე ისვამს. გეი მეტროში ჭყლეტვაში მოხვდა და მიხვდა რომ ხალიც კარგია. გოგოს რომელსაც სხვადასხვა ზომის მკერდი ჰქონდა სტადიონზე ტაბლოდ მუშაობდა. გადამღებს რომელსაც გიორგის და მარიამის ქორწილში გადაღება დაუწყდა ყოველთვაში დადის და მათ ოჯახში ქორწილის ამბებს ყვება. უკანონო ხალხის ქორწილში სამსართულიანი ტორტი ამის მიშენებით შემოიტანეს. სვანი თვითმფრინავში დაჯდა და მიხვდა რომ უშფაზე მაღალი გადმოსახედის არსებობს. წინასწარმეტყველ გოჩა საყვარელი მანქანა 2030 წელს გამოსული მაზდაა. მე სამწუხაროდ დრო ამოიწურა, ვილაკი გამოვიყენეთ, მაგრამ გარკვეული მიზეზების და გამო არ ეყოთ გასაცინებლად ეს ხუმრობები. რა არის იცი აი როგორც გადახვედით ხარტულებზე, თითქოს რაღაცა იცი ყველა ხუმრობა თითქოს ერთმანეთს ემსგავსება ეს მიმართულება რა, ანუ ამას ვერ გავექცებით, რადგან ეს ფორმა აქვს, ესეთი სტილია ხუმრობის, მაგრამ რაღაცა პირველი დასაწყისი კარგი ქონდათ, აი მოტყუება რომ არ შეიძლებოდეს და ეს მიმართულება მე მგონი უფრო გამართლებული შეიძლება ყოფილიყო, ჩემო ვახო. თუდად არ გაგიგო მართლა კარგი ბიჭი ხარ, ნიჭიერი ხარ. ანდრიოთ ხუმრობებიც იყო კარგი რამდენიმე. გული არ დაგწეს შემოვა, ხო ეს არ მისასო, ჩვენ ხელცარიელი გაგიჩვენ. ქართული ხოსპონდუქები კომპანია ივერი, აი ეს ჩვენი წავა ქართული. და აპლოდისმენტები. ეს შენ, ეს ყველაფერი არ არის და ზესუნზი რა თმარტინა ყოველთვის მაღალი ხარისხი. ესე შენ შემოგაქვს, ესე შენ. მადლობა რომ მოხვედი, წარმატებებს გისურვებ. აპლოდისმენტები გავაცილე. ვიღე მონაწილეობა გადაცემ და მოიგეში, მართალია წავაგე, მაგრამ არა უშავს, გრძელდება ყველაფერი თამაში, აუცილებლად მოვა მეორეჯერ და ყველა გადანჩენ გამოსვლას უსურვებ რომ მოიგონდა ნახონ ის შეგრძნება თუ რა დონის დიდი ამაღლებული განწყობა როცა იმუში იგებთ ახს. Ну, раз уж вот პირველმა მონაწილემ ვერ გახსნა მეგობრებო, ვერ გახსნა, ესე იგი სისილოუნი სეიფი. Мне მინდა გითხრათ, რომ მიკროსაფინანსო ორგანიზაცია სისილოუნში სესხის მაქსიმალური ოდენობა არის 1500 ლარი. მიიღეთ სასურველი თანხა ორშაბათიდან შაბათის ჩათვლით დილის 10-დან საღამოს 7 საათამდე. ასევე სურვილის ამბებს შეგიძლიათ სესხი გადაავადოთ სისილოუნში, როცა ფული გჭირდება.
ნახოთ მეორე მონაწილე, რომელიც ახლა ატმარტინას ოთახში ემზადება, რას იზავს ამ სცენაზე. ეს არის საბა ხაიაური, აპლოდისმენტები. ბავშვებიდან მინდა რომ მაგ გამოვიდე, იმიტომ რომ ძალიან კარგი გადაცემაა, მაგრამ ვერ ბედავდი, რადგან ძალიან პატარა ვიყავ. ცოტა მეშინია, იმიტომ რომ ნიკამ თითქმის ყველა ხმობა იცის და მგონია რომ ბევრ ხმობაზე არ გაეცინება. დაახლოებით 200 ლარი, იმიტომ რომ ცოტა სუსტი ხმობები მაქვს, მაგრამ ჩემიდან გამომდინარე, მგონია რომ კარგი ხმობებია. ფიქრობ რომ გიორგი ვარდასანიძე დამეხმარება, იმიტომ რომ ძალიან კარგი ადამიანია და ბევრს დახმარები ამ გადაცემაში. მადლობ ნახვათ. ვახშე გენაცვალე მე. აი ფიქურებოდი და ვიცებ როგორ აი ეგარი. საბა როგორ ახა საბა? ეო, კარგად, ხო როგორ ბზანტე? კარგა. კარგი ბიჭია, ბასა. ბასა თუ საბა? ბასა. ბასა, კაი, ბასა იყო, დღეს ბასა იყავი. სანზონაში ცხოვრობს. ხანსაძორაში ხანთელეთში. ანუ ამინდის მიხედვით თუ რა ანა? არა, იქით ვიძახავ და ხშირად ვიდივარ სტუმრად. სანზონაში. კარგი. სანზონაში. საძურველი საქმიანობა ჩემი პატარა ძმის დატოვება, ანუ არ უყარს ბავშვს, უნდა უწოვებენ ბავშვს და უნდა მოუყარო. რამდენი წელი არის შენი პატარა ძმა? ორი ხდება, მალე გახდება. კარგი. რა მოგვიმზადე? რაიცი, შერეული ხარტულებით მაგ და 1-2 გამონაკლისც. ვინ დაგეხმარა? ეს უფრო დაარაფთ. ვინ დაგეხმარა, ვინ? ნუ, ასე მითხრა, არ თქვა უდა, რაფრა არ თქვა. ჩემ მეგობრები დამეხმარნი. ამის მეგობრები მეგობრები. ეს სერიოზული სამეგობროა ამასაკში უკვე. დავიწყოთ საბა. კი. შესავალი მინდა? აი, არ პატარში სავალი მინდა, ფრაზები რომლებიც თვითმფრინავში არ უნდა ვთქვათ. ვაი შეგენაცვალე. 3, 2, 1. რომ გადახვალ გააჩერე? დინამოს გაივლით? რამდენი ოთახიანია? ახალი ლიმოზინები ნახე. ესეთ იყოს ბიდა ჩემსაც. შენი გადახლილია ჯიგარო. ახალმა თვი შენი გადახლილია ჯიგარო. შენი გადახლილია ჯიგარო. ახალი ლიმოზინები ნახე. მაგარი ფრაზა, თვითონაც შეგეულა. შენი გადახლილია ჯიგარო. 50 ლარი გაქვს აბა. გაქვს. კავანძე. არის 12 ლის ასაკში ცოტა. აბა. 3 ის 20 ლის ეუნება. არა. იქიდან მიდის. იქიდან ის 20 ლის ეუნება. არა, არაო. არა, ცოტა. კიდევ. ვიღაც არის. გავაგზავნოთ. 3 2 1. ახალმა თბილისში ნაკე ჩაურბაში თავისი დაკარგული ვირია მოიცნო. მე ქორწილში წასვლას გასვლელებაში წასვლა მირჩევნია, იმიტომ რომ აღარ მკითხავენ, შენ როდის აპირებო. ბოს, მეოლე ბოს, მეოლეები მოვიდნენ. დღეიდან ბოსი შენ ხარ ტონი. ფული უნდა დავკიდა ჩემ ოთახში. ჯოჯოხეთანაზე და 34 კვადრატს ვეღარ გაანათებს, ვითომ? ჩემი კლასელი ისეთი დებილია, ინგლისურის გამოცდაზე კალკულატორი შეიტანა. ვეძებ მეორე ნახევარს, პატივისცემით ნასკი. ჩემ კლასელს იმხრა ცხვირი აქვს, ნესტოებში ბინასაქირავებს. იცი რატი ხავს, მეგობართან სამეცადინოთ რომ წახვალ და მესამე ფულკაში რომ გაიხიშდები. დღის გეგმა: ადექი ლოგინიდან, მეორე ეცადი ადგე ლოგინიდან, მესამე კაი თუ არ გამოდის ეგდე მაშინ. ერთხელ ისე დავთვალე ხავს, უეხოწებოდი რომ არ ეტირა. ქართული ქალი მაღაზიაში წავედი კაბის საყილდათ, მაგრამ ჩანთან მომეწრონა და ფეხსაცმელი ვიყიდე. ამობენ ცუდის მერე კარგი მოდისო. ამას თუ დაუჯერებთ, მალე ბენიერებისგან უნდა მოგვდეთ. მხოლოდ საქართველოში იბრძვიან თაიგულისთვის სიცოცხლის ფასად. ისე მისმერა ფურცელი გამოაძრო. ნიკოლოზ არაბიძეს გაეღიმამ. თავარი ფურცელი ეგ იყო. საბა, დამატებითი აწამიანი ღილაკი ხო გამოიყენა ნიკოლოზმა. 63 წამი იყო თუ არ ვცდები, გაიღიმა. 100 ლარი გაქვს, 12 წლის ხარ. იქით რამ ზესუმზირები და ხორცეულობებია, მაგას ცალკე გეტყვი. აი, ზირა გაიჯამე. გადახედავ ხავე და. გადახედე. გადახედოთ. გადახედე, აბა რა, გადახედე. იქნებ არ ღირს 100 ლარი და. დამოწექი თელეთში. აკრატუნებ ზესუმზირა. აკეთ ზესუმზირა გაზარჩე მერე შემეწვიდე. აი, ხორცეული 100 ლარი, 100, 100 სუფრი. 100 ლარი თავს ამოდებულა. რა ვიცი, 100 ლარი ბურთაკაში. კარგი, თუ შეწყვიტა. საბა, საბა. შეწყვიტა? საბა, საბა. გეძახია საბა, საბა. საბა, რაღაცაო, რაღაცაო. რაო, რა გადაწყო? შეწყვიტო? რა გადაწყდა, რა გადაწყდა? შეწყვიტო, შეწყვიტო. აი, სწორი გადაწყვეტილება მიიღე შენ თვითონ, რა თქმარი. კარიერაც კარგი. გაავე ჭიშკარი. გაავოცე. ბამბარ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 ამ
12 წელს ასე. ბავშვ ფული არ გამოარტოთ კაცოს. შეთვის რა დაგჭირდეს? ეკი არა? ძალიან კოჩარი. სახში დუდგან ახლა საჩუქრებს გადმოგცემი.
ძალიან კარგი გადაცემა, ვითამაშე, მოიგე, ძალიან გასართობია, მხიარულია. მინდა მოვიკითხო ჩემი ნათესავები, მეგობრები, კლასელები, რომლებიც ძალიან მამხნევებდნენ და გვერდში მეტყნენ. ძალიან კარგი გადაცემა, ითამაშეთ და მოიგეთ. ენაცვალე, ოჯახში შემოვტანი 12 წლის ასაკში. აბა ბავშვი, 12 წლის ასაკში ამდენი ამბე შემეტანა სახლში. გამოვიდა დილას ბავშვი, ხორცი მიიტანა, ხორცი პროდუქტები მიიტანა, ფული მიიტანა, ზესუმზირა. აბარა, აბარა, რას იძახით ხალხო, რას იძახით? გავაგზელოთ მეგობრებო, გავაგზელოთ შემდეგი მონაწილე, რომელიც ნერვიულობს ემზადება ატმარტინას ოთახში. ეს არის კახი გვაჯაი, აპლოდისმენტები. თქვენ გადაცემას ძალიან ხშირად უყურებ, მომწონს გამოსვლები, გარდა ამისა მომწონს ჟიური, ბევრ რაღაცაზე არ ეცინებათ, ბევრ რაღაცაზე ეცინებათ და იმედია დღეს მოახერხებ ჟიურის ღიმილის დამსახურებას. ჩემი აზრით გიორგი ვარდოსანიძე უნდა დამეხმაროს გამარჯვებაში, რადგან უყურებ გააცინე და მოიგეს ხშირად და რამოდენიმე გამომსვლელს რამოდენიმე ნომერში ეხმარებოდა და იმედი მაქვს, რომ ჩემ ნომრებშიც დამეხმარებ. დღეს მოსული ვარ ბიატლონებით, ხარტულებით აგრეთ წოდებული და იმედია გავაცინებ ჟიურის წევრებს. კარგად ბრძანდებით. სალამი, სალამი, სალამი. გამარჯობა კახი. გამარჯობა კახი. როგორ ახარ? ხასიათზე, კარგ ხასიათზე ხარ? ნერვიულობ? რაზე ნერვიულობ? ლარის დევალვაციაზე. ჩვენ გენათ, აი ბავშვი, მოგვიგინე. ნაცნობის ახია კარგი. ქორწილში ვართ ნაჩხუბარი. კორტიში ვარ ნაჩხუბარი, ხედავ? მე ვამბობ ხოლმე ამ ფრაზას და იცის. შევატრიალე. კარგი, 18 წლის ხარ? ჯერჯერობით. თქვენ თვითონ მუშაობთ სცენარზე პატრიოტულად? დიახ. თუ რაღაცა გაერთიანების წევრი ხარ? დაჯგუფების არჩევი წევრი არა. გაერთიანება. ის შეფესეთ არის ხარი შეფესეთ. არა, ეს ალკე პარტია უბრალოდ კონსულტაციებს გადის ხოლმე სხვა პარტიებთან ეს. ინდმე წარმე ვარ ჩემპიონში. აა, ხო, ინდმე წარმე. არა, იხუმრეთ, იხუმრეთ, მაგრამ მე ვაკვირდები, რომ არის ერთი სამი საძმო, ამ სამი წლის მანძილზე ჩამოყალიბებული, რომელსაც ყავს ესეთი კარგი ხუმარა ადამიანები, კარგი ხუმრობებს წერენ, მოდიან და კლიფავენ. ხო. არა, შენ უნდა დაარკვე, ზოგ-ზოგორი ეს ბეჭედი რო უკეთეთ ყველას ერთნაირი. ხო, ხო, უკვე აქვს რაღაცები რო აქვს, ახ შენ თუ გამოიცნობ მაგას რომ მე ტატუები შე ვერ ხო, მაინც და. კი, კი, აქვს რაღაც საერთო დეტალები აქვს, კი. კარგი, რა ვიცი, ისეთი არაფერი გიწერია აქ, რომ ჩავიხედე. მეჩქარებოდა. მეჩქარებოდა აშკარად. აქაც სიჩქარებ ალბათ, ხო, უფრო სწრაფად. კი, ამიტომ მოვიტანეს ხარტულები, რომ მეჩქარება. მეგრელმა კაცფეს ხარტულები მოვიტანა. დავიწყოთ. აჰ, კარგი. დავიწყოთ. შესავალი არ გინდა თუ გინდა? ეს კამერი ისვის გიდავს დადოე. დიახ. წარმატებები. უფრო კარგად. იცის ადამიანებს კამერის თვისაც არის. 3 მოვიდა ბავშვი. 2 1 სიტუაცია სამურაი, ყველა სიტუაციაში სამურაია. ელამა მონადირემ ესროლა ოფოფს. რაღაცეებია. რაღაცეებია. ანუ ჩაიგიმამ. ჩაიგიმამ ანუ ჩაიგიმამ. რაღაცა ფუმრობებია თავისი. უცნაური ოფოფი. იმის იმდე 50 ვარ შენია. ხელწერა არ არის, ჰიპესეს ხელწერა არის. გავაგზავნოთ. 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 სხვა რაღა დამჩი. 2 1 მოხერხებულმა მოცეკვავემ შემთხვევით ცეკვისას კევს დაადგა ფეხი. უახშენ. უახშენ. აი, კარგი იყო. ახა, ეგ შენ მოიფიქრე? დიახ. და შემო ეგ მე დამემართა უნდა თქვა. არა, ეგ მე დამემართა. შემთხვევით. შენ თავს მოცა.
Am bolo dro shevamche quality kho iqo ai chememule eta khuicha khuicha da ema da quality khuichas kas cheni bogo kargi 200 lari gaqs kargat midi khar da 400 laris mogadga kars raqmat auqobeli gitara ro auqobeli gitara ar siktilis tin mains khofte ari kadro a vagzeleb vagzeleb tamamis ori yet modu nakhot georgis akadze 21 saukunish ისა თქვენ ორი უხახო ხო? ნილ არმსტრონგის პირველი ნაბიჯები მთვარეზე. მთვარე. გალაქტიკა. ფუ ჯეკა რაიღო, რაიღო. ესე იგი, ალბათ ერთხელ მაინც დაგვარნიათ რაიმე და ასე გისტიათ მისი აღება. ვახშენი. ვახშენ. ისა პიცა თქვენ შეუკვეთეთ? სიტუაცია ქართველი ძროხა. ხაშურელი ბარმენი. აი ხო გეღადა. როგორ თამაშობს თან? გაიღადავა. რან მოძომებული. ოჭა, და კარგი ხუბრობა იყო, აი ძალიან ძა. გაიღადავე. წინ 1000 ლარია, ხო? წინ უკვე 1000 ლარია და რა ვიცი. 1000 ლარია და მე მინდა ერთ ხუბრობაზე ჩემი ძმაკაცი გიორგი გაბუნია მომეხმაროს. გიორგი სტუდიაში. ვიცნობ ამ ადამიანს, ვიცნობ. გამარჯობა. ასაგები რომ გიორგი გაბუნია გეხმარება, მაგრამ აგზელებ თუ რა ისარგი თქო. რადგან მეხმარება, ესე იგი ვაგზელებ. გავაგზავნე 1000 ლარი გეხმარება. ფულის აღებაში ვეხმარები. კარგი, რაღაცა კარგი გვინდა ხა 1000 ლარი. მოემზადოთ. გამოიყვანა სექტანტი. სიჩუე ყო თანამე სექტე. გამოიყვანა. 3. კაიცა. 2. დავწყნარდეთ. ი 1. ნახოთ სიტუაცია ძალიან ზარმაცი კაც. ისაკ, ახა. ადეკი ბიზაშენი მოვიდა. აი, ბიზაშენი მეზარებია. ბიჭო, მომისმინე, ის ბიზა მოვიდა, ვინც სიარული გასწავლა და პირველი ნაბიჯი გადაგადგმევინა. სადარ, მაგი. მაგასნი. სადარ, მაგი. მაგი მანახო. ახალ ნახოთ, კაცი, რომელსაც სამსახურში ყველა იცნობს. რიონი, რიონი, მე ვარ შეჩემა. ყველა იცნობს, აგარ მე ვარ შეშა. ძალიან დებილური ხუბრობა იყო. აი ძალიან დებილური ხუბრობა. არა კარგი იყო. ხუბრობასაც რო ვერ დაარქმე ვისი. არა კარგი იყო. მე ვარ შეშა. რანაირად გადავიხო 1000 ლარი ამაში როგორ გადავიწყო? მოგიწევთ, რასიცინოდი, მოიგო 1000 ლარი დასახურებული აპლოდისმენტები. აი რაში მაკრენი დამეხმარა ძა. სკამი იყო. ხა. აი კიდე სკამა მოიგო. შენი არა სკამა. ხუბრობა არ გამართლებული. აბაგე, ჩამოყარე კიდე, ჩამოყარე. ვაი და არ გამართავ. აი, იყო ერთი ერთადერთი ხუმრობა მქონდა დარჩენილი მარტო. ვაი, სად გადარჩენილა, ხედავ. აბა, რა იყო? უნიჭო კენგურუს პაროდისტი. და ვაგები. აგებდა. ვაგები არ აღსავს. ეი, და აგებდა. აგებდა. გააგეცე. გააგეცე. შკარი ეგაიე. გავა. აბა, რა მომფიქრე. ეი, ხოლე კარგად. აა მე თვითონ საკომისიო ჩამოგეჭრება შეგო
რიონი რა ბოლო ხუმრობის ბოლო ხუმრობის საკომისიო ჩამოგიჭრება ბოლო ხუმრობა ქონდა მე 200 ლარი გაგკეთდა იმას იმისი რამდენია იმ ბატონს შემოვიდა ერთი ბედრიერი გასული მოცავ 1000 შეხია დასახურებული ეს ყველაფერი არ არის ზესუმზი რა ატმარტინა აი ესეთ კალაც გადმოგცემს ყოველთვის მაღალი ხარისხი ეს შენ შემოკარგო დასახურებული ესეც რა თქმა უნდა აი იყო და არც ეს არის ყველაფერი ქართული ხორცპროდუქტების კომპანია ივერია აი ასეთ გემრიელობების კალაც გადმოგცემს ყველაფერი მოიგე მეტი რა გავაკეთო 1000 ლარი გემრიელობები და ეს აპლოდისმენტებით შენ მადლობა დიდი ყველაფერი მოიგე სტუდია ზე აბა ჰედა აბაო აბა ჰედა აბაო დროები აი თვითონ ხარ საქმამდე მიგიყვანს ძალიან კარგი გადაცემაა, გავაცინე და მოვიგეს, ხოლმსაც ვუსურებ რომ მოვიდნენ, გააცინონ და წაიღონ თანხა ამის სანაცვლოდ. მადლობა მინდა გადაუხადო ატმარტინას, ივერიას და სისილოუს. მობზანდით, გააცინეთ და მოიგეთ. ძალიანაც კარგი, გამეხარდა 1000. კარგი ბიჭი იყო, ბატონო გიორგი, კარგი ბიჭი იყო, გაგვაცინა ბევრი გავხდით ხუმრობებით. ახლა კი ვნახოთ ვინ ემზადება ატმარტინას ოთახში. ელვინ თაღიევი, აპლოდისმენტები. დიახ, დიდხანია მინდა, მაგრამ უბრალოდ შესაძლებლობა არ მქონდა და დროის პრობლემა მქონდა, ვერ მოვდიოდი. არა, შიურის არ მეშინია. როგორც ისინიც არიან ჩვენი მეგობრები. ჩემი აზრით რთული იქნება, მაგრამ ვანოს გაცინებას მე მგონი შევძლებ. წინასწარ ვერ გერყით რა თანხას მოვიგებთ. კარგად იყავით, ნახვანს. სალამი, სალამი. გამარჯობა. როგორ ახარ? კარგი, ხენ როგორ ხარ? მადლობს არამიშებს. საინტერესო რაღაცები მოგიბზადეთ, ესე იგი. იმედია საინტერესო იქნება. საინტერესო იქნება, ძალიან კარგი. თარჯიმანი ვარო. დიახ. საიდანაც თარგმნით? ქართული და აზერბაიჯანული და ასევე თურქული. თურქული ერთი თქმის გავხება არის. ნათესავი ენები. ნათესავი ენებია, დიახ. საყოველ პოლიტიკოს შალ ნათელაშია. მოკლე თურქეთი, აზერბაიჯანი, საქართველო ყველა კარგად იცნობ შალავას. ჩვენი საყვარელი პოლიტიკოსია და არა მარტო პოლიტიკოსი, ისედაც არის პატრიოტიზმი, ადამიანი ბატონი ჩამო. 1 კილო ოქრო რო გქონდეთ, რას იძამდით და შევინახავდი როგორც განძიო. განძა? კაცი. შევინახა ოქრო. ეროვნული ოქრო. ეგრევე რო ეთყობა რომ ქართველი რო არ არის. ჩვენებს მიაქვს ლომბარდში ჭირდება. მიდი. გავაქარებ ლომბარდში. რას იძავთ? აბა რას წარმოგვიდგენთ? ბატონო ელვინ. ელვინი ხვიათ ხო? დიახ, დიახ. ანეკდოტები ხო არ არის? ფრაზები. შემოკლებული სახელი გააქვს რა? არა, გადაჭა ანეკდოტები საშიშია იმ კაცთან. ელვინ, ელვინ შემოკლებული სახელი გააქვს რა? არა, არა. მარტო ელვინ, პირდაპირ. ელვინი მარტო პირდაპირ. შეგიძლია ვინ მაგალითად? ანუ ელვისი, ან ელ ელ. ელვისი, ელვი, ელს არ ეძახდნენ ელვის ალბათ. მეფეს ეძახდნენ. კი ბატონო. ჩვენ მედი აღნიშნულობთ. შესავალი გვინდა? დიახ. დიახ. მანიშნე მაშინ როდის? ფრაზები რომლებიც დედას არ უნდა ქვა უთხრა როცა ფულს თხოვ. დე 20 ლარი მომედა. 3 2 შეგი გააგზნე, შეგიძლი არ არის პრობლემა მოგის. არა, უკვე დაგვიდა. 3 2 1. დე 20 ლარი მომედა, ჩემ დედა ვადრე თუ ვითამაშე. დე მამას ქალეში მიყვა და 20 ლარი მომედა. ცი აი მომე ჩემს დედა ჩემ დედა ვატრე მაგრა თქვა ძალიან ხოჭა ხოჭა 50 ლარი შენია ესე იგი რაღაცას გიმზადებს ეს გავაგზელოთ გავაგზელოთ მოემზადოთ სიჩუმე დარბაში 3 2 1 დე მამას ქალში მიყვება 100 ლარი მომე რა შენ ფული გაჩიდე და ნაშები ჩემზე იყოს ფრაზები რომლებიც ექიმმა არ უნდა თქვას რომ ოპერაციაზე შესვლის წინ აბა გაიგაჩე რა გჭირს. ქორწილამდე მოგირჩევა. და აზრი მაზუთი რითი შორდება? ახსარებას ჩამობარებ? ენერგეტიკული მახს დამთავრებელი ძმაო. როგორ არ უნდა გაემართლო თავი ლექციაზე როცა გაგვეთილი არის. 99-ком ვეცებე და გერმანულად იყო და ვერაფერი ვერ გავიგე. მერაბ გაშიას კონცერტზე ვიყავი და ვერ ვისწავლე.
ის ყანძი რო დამალული ის ხანძი დამალებინე ორივე ერთად დაუკდა რა გიძა რა გიძა რაო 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 ასი ვარ შენია ასი ვარ შენია მაგრამ დაფიქრე ყოველთვის არ გადაგვარჩენს დაბნეულობა ერთხელ ჭრის მაქსიმუმ ორჯერ ასი ვარი გვაქვს არ დავკარგოთ ყველაფერს ამდენ გამოვიდ ესე აბა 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 ხავის მოთ რა დავით დანარჩენები არ ამგონია საინტერესო იყოს ჩემი აზრით ანუ შევწვიდოთ ასლანი ვერია ესეც. აი, ვინი, აი კაცი. ნიყარს ესეთი მონაცემები. პოლიცია რა უნდა? გავაღოთ სეიფი და დამსახურებული 100 ლარი, 1000 ლარი. ამავე ნიშნარი. და დაპა. სხვა იმაზე იგებ, აი. მე სენატორი წები. ეგ საფულები სუდან დაგიდის აქ დაფანტე. აუში, ხო გაანიავ. აი მეც კაცო კაცო ხო წინა ასლარიანი მივცე კაცო ხო თუ მარია ბოლო მაღაზიაში რომ მარტივად მიიღო ხო ალბათებს გისურვებ ხე მადლობ კიდე მადლობა რომ მოგესალმებით კიდე შემოგვიარეთ ეს ყველაფერი არ არის ქართული ხორცპროდუქტების კომპანია ივერია ესეთ კალაც გადმოგცემს საჩუქრად აპლოდისმენტები მეგობრებო ეს შენ აპლო აპლო ჩემო კარგო არც ეს არის ყველაფერი ზესუმზირა ატმარტინა, აი ესეთ კალაც გადმოცემ ზესუმზირა ატმარტინა ყოველთვის მაღალი ხარისხი. ესეც შე. მადლობა. აბა შენიც, მადლობა რომ მოხვედი და ნახვამ. ძალიან კარგი გადაცემა იყო, პირველად ვიღავი ამ გადაცემაზე, მე ძალიან მომეწონა. იმედია შემი გამოსვლაც აბლომის ფრენდებსაც მოეწონათ, გავაცინე და მოვიგე. მადლობა სისილონს, მადლობა ზესუმზირა ატმარტინას და ივერიას. ესეცას. Ну, 100 ლარი გაქვინდა სისილოვნის сейფიდან. 1-2 სიტყვა სისილოვნის სესხზე, როდესაც აიღებს სისილოვნის სესხს და სიტყვაზე 30 დღის მაგივრად მოიხმარ 9 დღეს, შენ გადაიხდი 9 დღის საკომისიოს და არა მთელი თვის. სისილოვნი როცა ფული გჭირდება. ხედავ. ბოლო მონაწილეზე გადავიდეთ, მეგობრებო. ბოლო ვინც ემზადება მარტის ოთახში, ეს არის ლაშა ხოფერი. აპლოდისმენტები. გაცნე მოიგე, ძალიან ხშირად უყურებ თითქოს ყველა გადაცემას ხანახს. ვეთახმები იმ ფაქტს რომ არაფერზეა ყველა ანეკდოტი ისის. მე დღეს მოვედი სწრაფი და ხარტული ხმრობებით. ჩემი აზრით ნიკა არაბიძეს უფრო ადვილად გავაცნობ, რადგან სიუჟეტი მაქვს ნიკა არაბიძეზე. და ხონდის კარგად ყოვით მეშოვალე ხა და გავაცნობ. სალამი ბაშა, სალამი. გამარჯობა ლაშა. ლაშა გამარჯობა. 20 წლის ბრძანდებით. კაი მაღალი ბიჭი ყოფილი და აი ნახოთ. კარგი სპორტული ემიტობაც აქვს საცხოვრებელს, სადაც გამიხარდება ძმაო. საცხოვრებელი ადგილი სადაც გამიხარდება, კარგია. ბრა. განათლება საქართველოს ტექნიკური უნივერსიტეტი. საქმიანობა გართობა არის, ერთად თქვენი საქმიანობა. აბა ახლა ტექნიკური უნივერსიტეტში ვსწავლობ, რა. ანტირეკლამაა, მაგრამ მაინც. საძულველი საქმიანობა ზოგადად მუშაობა. მარტივ თაგა გადაწყვეტილი ცხოვრების საქმიანობა არის საძულველი საქმიანობა. კარგი, ახლაც სამუშაოთ ხართ მოსულით გასართობად. გასართობად. ანუ სამუშაოთ არ ახალი. გამოცდილების მისაღებად. სამუშაოთ ხოლმე ძირითადად მოდიან ვისაც ეს. ახე მაგარა. რატომ გირდება მაგმურ? ერთი დამხედილი ხო? აბა რა გაქვს მომზადებული? აბიჯო ადამიანი. აი სხვადასხვა რაღაცეები მაქვს ხარტურებიც მაქვს. ესენიც მაქვს, ესენიც მაქვს. კარგი, მოდი, ლაშა. დავიწყოთ ჩვენ და დავიწყოთ. შესაძლოა დავიწყოთ, დავიწყოთ. მე მოყვები ეხა უწინა რამბავს. ოცნებას. რა кай რაღაცი იწებს. უწინარი ოცნება. კარგი, რაღაცი იწებს ძალიან აბა უწინარი თუ არის. უწინარი ოცნება. 3 2 1. ხო და იმ დღეს მე არაბიძე, ანდღულაძე და ჩემი შეყვარებული ვიყავთ ბარში რა. ხო და არაბიძე იწებს ანეკდოტის მოყოლას. ანდღულაძე უნდა გაჩერდი, გაჩერდი ლაშა უკეთესად მოყვება. არა? აი, მონოლოგი მაქვს კიდე ბატონ ნიკოლოზ არაბიძეზე. ის საფრანგეთში დაიბადა, კერძოდ ნახშირღელეში. მას დაბადებისთანავე შეერქვა ჩიტოვიჩი, უკაცრავად ჩიტოვიჩი. ნიკა 18 წლის ასაკში იყო, როცა პირველად დაინტერესდნენ მისი ხელფასით.
ის გადაცემა გააცინა და მოიგეში 2015 წელს დაიდა და იქიდან აღარ სამდგარა. მან 2017 წელს გაიცნო უნიჭიერესი იუმორისტი. გადაცემს გვატყუე. გადაცემს ერთხელ გვატყუე. ის უნდა გეკეთოთ. ტერჯოლი. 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 როგორ შე? 50 ვარ შენია. გავაგზავნოთ ხო ეს ისტორია? გავაგზავნოთ ხო სადიკო? 3 1 2. კარგი იუმორისტი რო გავიცანე 2017. მან დავარ. 2017. კარგი 2017 წელია კარგი იუმორისტი გაიცანე. ეგა. 3 2 1. ნიკა მაიმუნის წესია დაბადებული და გახდა კიდეც დიდი იუმორისტი. მის ჰა. მის მეუღლეს იაქვია. ნიკა იას ერთი შვილი მყავს ხოლო. მე მაიმუნებმა რაღაცაა. ნიკა. რა მაგრა ჯღერს ნიკა. რა მაგარია. კარგია. თუ აპატიო. ჩემი ნათესავი ეხმარებოდა და წერე. ასე დაგულია ჩემი ამბები. ნიკაიას. ნიკაიას. 100 ლარი გაქვს ვაგზელზე. კი. 3 2 1. ის ნიკა თოთო ბავშვს გავს. ყველას ერთი სული აქვს როდის გაიჩინებს. ხო. მოდი. იდეა მაქვს ხარტულებს დავიკითხო. პაციენტმა რაღაც იეჭვა, როდესაც ქირურგმა მისი ფეხსაცმელი მოიზომა. რატო გიხუმრობა იყო? ჯუდი უმრობა აბარა. ვაიმე, ვაი. დიდი დიდი შეგა. სადი ბადება რომელიში ხარ? დიდო. აა, ყოროტი ხუმრობა იყო. 200 ლარი გაქვს. და წარმოგიდგენთ, რომ ეს ჩოკანა ისე ცუდათაც არ არის, ყველაფერს ხედავს, ყველაფერი ეს. ცუდათაც კი არ არის. იმე მოიზომა უბრალოდ. მე მეიზომ, ვიდო თვითონ. 3 2 1. პროკურორის გოგო ხახვს გავს, ვინც ხდის ბოლოს ყველა ტირის. ერთადერთი რაც სვეც კი ნინისგან დარჩა, ეს იყო სელფი ზვიგენთან. ალეკო ბელთაძეს სახლში ორი უცნობი ადამიანი შეიჭრა. ახლა იქ სამი უცნობი ადამიანია. შოტლანდიელი მეხანძრეები კაბებს არის კიბეს რა კაბებს კიბებს არიყენებენ. იყავი ის ვინც ხარ, გაუქმებულია, გაუქმებულია. საქართველოს ნაკრების თავდასხმებმა მანამდე ვერ მიხვდა აფსაიდში რომ იყო, სანამ 20-ეთრა სემიჩი გარიყიდა გარეთ გამყიდველისგან. მარტინას გარეთ გავიდა. გარეთამდე იარა, ხო? აა, არი! ნიკოლა ჩაიღია. რა იყო? რითმენდო? არა, ალეკო ბელთაძე მაგარი იყო. არა, ალეკო იყო ძალიან მაგარი. სამი უცნობი რო იყო უკვე სამი. ალეკო ბელთაძე სამი უცნობი ადამიანი. მოკლედ. 400 ლარი გვაქვს. დოუში. თამაშობთ. ანუ 1000-ია. ძალიან რისკიანი ბავშვი გამოდგა. მაგარი რისკიანი ბიჭია, მაგარი. მოდი ვნახოთ. 3. მოდი ახლა ყველაზე ძალიან მაგრები უნდა წაიკითხო. მეც მაგის იმედი. 100 ლარი არ არის 700. კი ბატონო. 700 რომ გაგვეღიმოს. 2. 1 წუთი 20. ეს არ მინდა? აა, ესე იგი ის ამოი, ის ფურცელი ამოი, ხედავ? პატარა ფურცელზე უწერია ის 1000-იანები. 1000-იანები. 3. 2. 1. ფრაზები რომელიც ჯვრის წერის დროს არ უნდა თქვა. თანახმოვრავად ყილა მევედი. მალე რა мамаო ძალიან მშია. ბიჭი ჯობია, შეხედე რა წვერი აქ. დედა რა кай мамаო, ჩემი სახლის კურთხევისთვის მინდა. თუ ცოლმა შემოგისწრო, როცა საყვალთან ღალატობ. ძმაკაცმა ვერ გააგრძელა და დამიტოვა. აა, ქუჩაში მოვდიოდი ქვაიდო ზემოდან და წამოვიღე. აი ნახე შენ ხა რა, ამა ცოლმა რა გიქნას ხა. აუჩ. ანუ კვადრატს 10 ლარად გამიღებო, ხო? აა, კაი ხო მიცნო ფეხა ნინი რა, 3 წუთი მინდა, მეტი კი არის. გელოდე, გელოდე და დავიწყეთ უშენოდ მაშინ არა, ასე. აბა სიძრების საკითხო საზრე არა. ვერა 59 70. ა
აი ეხლა ეს მოსაკლავი გვარ მოსაკლავი გასატყები რა უნდა შედით ხო ხთები რომ ეგ არის აი უნდა მოიყვანო ვიღაცა და უნდა მამაო კაი შუტი რა იყო ეხლა იყო კარგი შუტი სახლის კურთხევის ის რომ უნდა მამაო ახლა რა მოდი რა მაზე შევთანხმდეთ არ შეიძლება ეს რელიგიური ხუმრობების აი ესეთი კორიანტელი შეიძლება რაღაცა ერთი ძალიან მსუბუქად რაღაცა ვთქვათ მაგრამ ასე ახლა რომ მივდგეთ და რაღაცები ვილაპარაკოთ ეხლა ეგ ყველაფერი ჩვენ შეგვიძლია არ ვაკეთებთ ბატონ გიორგი ხო რა თქმა უნდა ძალიან გული დაწყდა ლაშა სერიოზულად სიმართლე რომ გითხრათ იყო გულდასაწყვეტი შედი გამოსვლა ეს ბოლო იმიტომ რომ ძალიან კარგი იმიტომ რომ კარგად მიდიოდი და სავარაუდოდ თუ გზნობ რომ თან ისეთ ხუმრობას გვთავაზობ რომელიც უკვე წინა გამოსვლელებმა თქვეს რა ეს მიმართულებები რა და ძალიან რთულდება აი ამ სფეროში მაგ მიმართულებებზე გაცილება ადამიანის და თან 1000 ლარიანზე მოიტოვე და გვაპატიეთ ჩვენ პირიქით მე მაპატიეთ რომ გასვიზოს ბაშა უბრალოდ მართლა გულდასაწყვეტია როცა ასეთ კარგი თამაშია და მე აი ავამო ბალალად ვიქნებოდი ძალიან კმაყოფილი რომ ეს 400 ლარი აგეღო და წასულიყავი და მე ვიქნებოდი კმაყოფილი ადამიანი აი ზეხებს გავატანდით და იქნებოდა შენი რა. მეც გამეხარდებოდა. ზესუნზირა ზახლაც გავატანდი, მაგრამ ზეხები და ზესუნზირა ავტობუსში რომ შეხვედროდა კურსელი ფულს ხო უნდა გადაუხადოს რაღაცა. ხო, ეგეც არის. დაჯდებოდი დღეს რაღაცას იყიდიდით სასმელს. ნუ გაუმუქებთ. ნუ. სამაგიეროდ უსაჩუქროთ არ გაგიშვებთ. ქართული პორტპროდუქტების კომპანია ივერია გადმოგცემს აი ესეთ კალათს ჩემო ვაშა საჩუქრად შენ. დაი მსახურე არც ეს არის ყველაფერი ზესუმზირა ათმარტინა ყოველთვის მაგალი არის ესეც შენ მეორე კალათი ჩემო გარგვარდანი გული არ დაწყდეს დიდი მადლობა ბევრი ვიცინეთ აპლოდისმენტებით გავაცილე მე წავაგე მაგრამ არაუშავს ჩემთვის თავი იყო გამოცდილება და ეს გამოცდილება მივიღე მასასე ჩემო მეგობრებო და კოლეგები გრაჭებო რა გაგიტხრათ რაო ჯამ ნიკოლოზის პარადოქსი ჯამ დავიწყებ მე იმიტომ რომ რა ვიცი ძალიან მომეწონა დღევანდელი გადაცემა ისის მომეწონა რომ იყვნენ ერთად უფრო ახალგაზრდები და ეს კარგია და ნუ გამოვარჩევდი რა თქმა უნდა კახი გვაჯაია რომელიც გამოირჩეოდა თავისი ეს თამაშით და ყველაფრით შესრულებით და ყველაფერი ქონდა თავიდან ბოლომდე დახვეწილი გალამაზებული გაციკციკებული მოვიდა ბავში 1000 ლარი მოიგო და წავიდა მე ესეთი კონკურსანტები განსაკუთრებით მომწონს, იმიტომ რომ მეც რაღა დაგიმელო მეც. ძალიან პერსპექტიული ბავშვი იხედება. დანარჩენები იყვნენ ძალიან სტაბილური, კარგი სცენარისტები, სიმართლე რომ გითხრათ, აი სცენარისტები კარგი იყვნენ, კარგად ამბობდნენ ხუმრობას. მაგრამ ბატონი ელვინი მართალია არ იყო კარგი ხუმრობები არ ვერც გავიგეთ რა ქონდა ხუმრობები, მაგრამ ისე გამოდარცაცილო იყო. კი ბატონო, სადაცილო იყო. მეც ვიტყვი იმას განმეორდები წეგანდელი ჩვენი ბოლო მონაწილეზე დამწყდა გული კიდევ ერთხელ ვიტყვი ამას აუცილებლად არაფერ არ შემიძლია ანუს არ დავითანხმო რომ ის 1000 ლარიანი თავისთავად ეს შემთხვევით არაფერი ხდება და კარგად მომზადებული მომზანდა ნუ ადამიანები რომლებმაც ვერ მოიგეს დღევანდელ თამაში მიუხედავად იმისა რომ მარტო საჩუქრებს დაჯერდნენ და ფულად თანხა ვერ მოიგნეს, მაინც მათი წყალობით და იმ ადამიანების, ვინც თანხაც მოიგეს, დღეს კარგი გადაცემა შევწერეთ და ძალიან კარგია, იმედია ჩვენს ტელემაყურებელსაც ისევე მოეწონება როგორც ჩვენ. დიახ. და ჩვენ სტუდიაში დამსწრე საზოგადოებას. მადლობა ყველას. მეთანხმები ჩემო ნიკოლოზ. მადლობა შენ ნიკოლოზ, მადლობა შენ ვანო, მადლობა თქვენ, მადლობა თქვენ. ადამიანია. ყველაფერი უცვლელია, არქი უცვლელია, გადაცემა უცვლელია. ერთ კვირაში აი აქ ამ სცენაზე შევხვდებით. ნახვამდის.